მოგესალმებით, მე ვარ ზურაბ მახარაძე, კონსერვატორები საქართველოსთვის სამი ნომერი. ჩვენი ღრმა რწმენით, რაც ეხლა საქართველოს სჭირდება, ეს არის ახალი ნორმალური ოპოზიცია, რომლის ამოცანა უნდა იყოს ამ ჩაკეტილი წრიდან გამოსვლა და იმ თემებზე საუბარი, რაც მართლა მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის და ხალხისთვის. და ჩვენი ღრმა რწმენით ეგ არის მთავარი პრობლემა საქართველოში, მასიური მიგრაცია და დემოგრაფიული უკიდურესი პრობლემები. ათწლეულებია უკვე საქართველოში, ყოველ წელს უფრო მეტი ადამიანი კვდება, ვიდრე იბადება, უფრო მეტი ადამიანი საქართველოს მოქალაქე მიდის უცხოეთში, ვიდრე ბრუნდება და პარალელურად 300 000-მდე უცხო ტომელი არის ახლა საქართველოში, რომლის აქ დამკვიდრებაზეც ჩვენი მთავრობა აქტიურად მუშაობს და ჩვენი ხედვა არის ესეთი. უნდა მოვახერხოთ და შევცვალოთ ეს სიტუაცია. უნდა შევძლოთ, რომ აქ ქართველები იყვნენ. კონსერვატორები საქართველოსთვის.